ბათუმის მერია საკურორტო რეაბილიტაციის პროგრამას განაგრძობს. პროექტის ფარგლებში ივნისიდან სექტემბრის ჩათვლით ურექსა და ბორჯომში დასასვენებლად და სამკურნალოდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე 55 პირი თანმხლებთან ერთად გაემგზავრება. პროექტი ორ ეტაპად განხორციელდება: ბენეფიციარებისთვის ორი კვირის განმავლობაში სამედიცინო მომსახურება, სოციალური სერვისი და დასვენება უფასო იქნება. პროექტში წელს ცვლილებებია, მასში მონაწილეობა 25 წლამდე ასაკის ბენეფიციარს შეუძლია. მსურველებმა ქალაქის მერიაში ჯანმრთელობის დამადასტურებელი ფორმა 100 სარეკომენდაციო წერილთან ერთად უნდა წარადგინონ. პროექტს წელს ტენდერში გამარჯვებული შპს თოლია განახორციელებს. პროგრამის განსახორციელებლად წელს მერიის ბიუჯეტიდან 58 800 ლარი დაიხარჯება. საკურორტო რეაბილიტაციის პროგრამას მუნიციპალიტეტი უკვე მეორე წელია ახორციელებს. ასაკი აიწია 25 წლამდე და ამიტომ მინდა ვთქვა, რომ შეშემო პირებს, ასევე ცერებრული დამბლის მქონე პირებს აუცილებლად მიმართონ მოქალაქეთა მიღების ერთიან ცენტრს და იქ დაწერონ განცხადება. გარდა ამისა, უნდა წარმოადგინონ ფორმა 100, რომელშიაც მითითებული იქნება დიაგნოზი და სარეკომენდაციო ნაწილში უნდა იყოს მითითებული, რომ ნამდვილად ამ ადამიანებს ესაჭიროებათ კონკრეტულად ან კურორტ ბორჯომში, ან კურორტ ურექსში შესაბამისი სამედიცინო და სოციალური სერვისები.